ამათ ეხლა შეუძლიათ აკილოცონ ჩვენ არავის არ შეძლოს ადამიანს შეუძლია რაც უნდა ისავნოს და წევედრებოდეს თავისებურ ეს უკვე მინარეთი არის შეძახილი უნდა დაუძახოს ახალს მოდით და წარმოიდეთ ხოლმე მართლმადიდებელი კაცი ცხოვრობს ხეში ხუჯერეს მის მეძულმე მუეზინის ყვირილი აქ მოლა ალბჩეზე პატა ეძახის მოდი ლოცვაზე ვილოცოთ არ შეიძლება მე პირველ რიგში მინდა ჩემი გულისკივილი გამოთქვა იმის გამო რომ შობის მარხვის პირველივე დღეს მინარეთი დაგვიდგეს ფარდებულ ქრისტიანულ ქვეყანაში. ამაში დიდი წვლილი შეიტანა ბატონმა პატა ზაქარიაშვილმა და დავით ბერძენიშვილმა და ყოველ შემდგომ მოვლენებზე აიღონ პასუხისმგებლობა თვითონ. რაც შეეხება ლოცვას ჩვენ მართლმადიდებლებს და ქრისტიანებს სხვა გზა პრაქტიკულად არ გაგვაჩნია ღვთის წინაშე. ჩვენ ახლა ომს არავის არ გამოუცხადებთ და არანაირ სხვა პროტესტს არ გამოუცხადებთ. ჩვენ ჩვენი ლოცვით და მშვიდობიანი პროტესტით, კანონიერი გზით ვიბრძოლებთ საქართველოში, რომ ქართველი მართლმადიდებელი და ქრისტიანი ადამიანების უფლებები იყოს დაცული. მე ვიცი, ჩემი ყურით რაც მესმოდა იმ ზეწოლის შესახებ, რასაც განახორციელებდნენ სესიის მსვლელობის დროს დავით ბერძენიშვილი და მანამდე პაატა ზაქარიაშვილი. ვერაფერს ვერ მეტყვი რა მითხარი. აიღეს თუ არა ეს მხარე ყველა მომენტურად მათ მე. რა ვქნა ხვა ჩემთვის ვერაფერს ვერ ამბობ. საერთოდ არ გავდივარ განეთ სამი თვია საერთოდ განეთ და აიღეს თუ არა. იცოდე ვინც გააკეთა სამ ეს უბან საერთოდ არ მელაბარაკე. ოცადე ეს ხალხი ხო ჩამოვიდა ეს ხალხი ჩამოვიდა ახალე მაგრამ დავსიო ხარო ჩვენთან. ჩვენთან ცხოვრები მარა. ესო ჩამოვიდანე ცალკე ჩამოვიდანე თემატანა. მე რაშვაშვარ არის საშვაშარი გადმოვიდა ამოდრად საწყარი გადმოიტარე ამოდრად საწყარი გადმოიტარე ამოდრად საწყარი გადმოიარე სანამ თავრობა ვერ გაიგონო პრევენციის მიზნით არის ამდენი პოლიციელი აქ მობილიზებული თუ რაიმე ინფორმაცია გაქვთ? არა, პრევენციის მიზნით. რაიმე საკითხის დაპირისპირება რო არ მოხდეს. ჩვენ მისთვის ავირჩიეთ ეს ახალი მთავრობა რომ წმენა ჩვენ აღვიდგინო ყველაფერში. სარწმუნოებაში და ცე ყველაფერში. ოპირებთ ახლა მუშაობის დაწყებას რეფერენდუმთან დაკავშირებით. მოსამზადებელ სამუშაოებს ვიწყებთ. რომ საქართველოში დარეგულირდეს კანონი ესეთი რომელიც აკრძალავს უკვე მეჩეთებისა და მინარეთების შენობებს, რადგანაც საკმარისია მეტია საქართველოში ასეთი საკულტო ნაგებობები.